შენ სხვების დაბადების დღეზე დადიხარ? შენი მეგობრების? ერთხელ კი. რა საჩუქარი მიუტანე? დიდი სათამაშო. და შენ რა გინდა აი შენმა მეგობრებმა რო გაჩუქონ? ველოსიპედი დიდი. როგორ გინდა რო აღნიშნო? ოთხსართულიანი ტორტი. ხილის თუ შოკოლადის? შოკოლადის. ვის დაპატიჟებდი შენ დაბადების დღეზე? ჩემ კლასელებს. და მაგიდაზე რა უნდა იყოს დაბადების დღეზე? ტორტი, ნამცხვარი, ქათამი. რად გაგიხარდება დაბადების დღისთვის რო გაჩუქონ? მე გამიხარდებოდა პლანშეტი. რომ ამას დავურეკო. ხო, მულტფილმებსაც ვუყურებთ, ვითამაშობთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.